უკრაინელთა დახმარება პატარა ამერიკულ ქალაქებში იწყება. პენსილვანიის ქალაქ სკრანტონში მდებარეობს საწარმო, რომელშიც საარტილერიო ჭურვებს ამზადებენ. რუსეთის აგრესიასთან მებრძოლი უკრაინის არმიისთვის ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი შეიარაღების ნაწილია. Projectiles that we make here 155 mm. ვამზადებთ 155 mm-იან საარტილერიო ჭურვებს. საწარმო 46000 კვადრატული მეტრია და ტერიტორიის უმეტესი ნაწილი მათ წარმოებას უკავია. რკინა თავიდან 6 მეტრიან ზოდებად შემოდის. შემდეგ სამ ნაწილად იჭრება და ღუმელში ინაცვლებს, სადაც მისი 1 მეტრიან ნაჭრებად ტრანსფორმაცია ხდება. საქმე საწარმოში უმეტესად ადამიანის ხელით კეთდება, მაგრამ გარკვეული ნაწილი ავტომატიზებულია. That robot is recent technology. ეს შედარებით ახალი ტექნოლოგია, ის კომპიუტერით კონტროლდება. აქ ისეთი გარემოა, რომ ადამიანის მოცილება ჯობია. აქ ადამიანს მთელი დღე ვერ ამუშავებ. ნახევარფაბრიკატები კონვეირებით გადააქვთ გამაგრილებელ ნაწილში და 4 საათით აციებენ. კინა ისეთი მდუღარეა, ვინმე სხეულს რომ შეეხოს, ძლამდე დაიწვებაო, ამბობენ. შემდეგი ეტაპი ყალიბების ჩამოსხმა, გაპრიალება, დაფასოება და ინსპექტირებაა. ნებისმიერი დეტალი აქ ინდივიდუალურად და დიდი ყურადღებით მოწმდება, რომ ყველა ტექნიკური მოთხოვნა დაკმაყოფილდეს. Quality is the number one aspect. ხარისხი უპირველესი ასპექტია, თითოეული ნაწილი ტექნიკური სტანდარტებით გაწერილ ძალიან მკაცრ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. ყოველი მილიმეტრის მიასაზეც კი, ამიტომ დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ ყველაფერი სწორად კეთდება. ბოლოს მეტალის ნაჭრებს ჭურვის ფორმაზე ასხამენ, თუმცა ყალიბები ცარიელი რჩება. აქ სკრანტონის საწარმოს საქმე სრულდება. პროდუქტი აიოვაში მდებარე სხვა საწარმოში იგზავნება, სადაც ჭურვის ყალიბებს ასაფეთქებლებით ავსებენ. სკრანტონის საწარმოში ჭურვებს 50-იანი წლებიდან მოყოლებული ამზადებენ. აქ ნაწარმოების შეიარაღება ერთდროს კორეის ომში იგზავნებოდა. ერაყის და ავღანეთის ომებში არტილერიას შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალები ნაკლებად იყენებდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დაიწყო, სკრანტონის საწარმოს პროდუქციაზე მოთხოვნა გაიზარდა. ნატოს შეფასებით უკრაინას დღეში 6-დან 7000-მდე საარტილერიო ჭურვი ესაჭიროება. სკრანტონში თვეში 11000 ჭურვს ამზადებენ და ახლა მუშაობა სრული დატვირთვით უწევთ. ამერიკაში კიდევ 4 ასეთი საწარმოა, რომლებიც შეერთებული შტატების და მის პარტნიორთა საჭიროებებზე მუშაობს. სკრანტონში ამბობენ, რომ უკრაინის არმიის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად მათ საწარმოს მოდერნიზაციაც კი მოუწიათ.